როგორ ფიქრობთ ის, რომ ხვალ შეიძლება უვიზო რეჟიმი დავკარგოთ ევროკავშირთან, ეს არის გუშინდელი ქართული ოცნების დელეგაციის წარმატება ევროკავშირის სამიტზე ერევანში? თუ ის, რომ ევროკავშირი უკვე ღიად ამბობს, რომ სომხეთი იქნება მისი ძირითადი დამაკავშირებელი მთელს რეგიონთან, თუ ის, რომ ფაქტიურად მათ პროპაგანდისტულ მედიას სრულად დაასანქცირებს ევროკავშირიც, ისევე როგორც დიდმა ბრიტანეთმა ეს გააკეთა და მეტიც, არა მხოლოდ პროპაგანდისტულ მედიას, არამედ ასევე საზოგადოებრივ მაუწყებელსაც დაასანქცირებენ, როგორც ჩანს, და კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ბორდსაც იგივე ბედი ელის. აი ეს არის ის რეალობა, რასაც ეს ადამიანები ცდილობენ, რომ წარმატებად გაასაღონ..